აჟებ შარულას გამზერზე ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები. 1 კილომეტრამდე ხეივანი გაკეთდა მთლიანად, სადაც მოხდა როგორც კეთილმოწყობა ამ ტერიტორიის, ასევე საკმაოდ მრავალრიცხოვანი ბუჩქები დაერგო, დაიდგა ბაღისკამები, ბავშვებისთვის გაკეთდა სათამაშო და დასასვენებელი სივრცე. ჯამში ძალიან მასშტაბური სამუშაოები ჩატარდა, რომელიც ბოლოს ესეთი ფორმით 70-იან წლებში იყო გაკეთებული. მოსახლეობას ძალიან დიდი მოლოდინი და მოთხოვნა ჰქონდა ამ რეაბილიტაციასთან დაკავშირებით და ჩვენ ეს მოთხოვნა ძალიან თავიდან ბოლომდე დავაკმაყოფილეთ. ვაჟა-ფშაველას სკვერის რეაბილიტაციის ფარგლებში განახლდა საწყავი სისტემა, განათების სისტემა, მოეწყო ახალი ბილიკები, ძალიან გამოიწვია ბილიკის საფარი, დამონტაჟდა ახალი ფურნიტურა, დაიგო 15500 კვადრატზე ბალახი და ითესა ბალახი.